დღეს ნახავთ რანდესვის შოვით ერთი სრული დღის განმავლობაში გლოვოს კურიერად მუშაობით. ეს არ არის გლოვოს რეკლამა და რა თქმა უნდა ყველა ციფრს ვნახავთ აპლიკაციაშივე ჩვენ თვალით და გამჭვირვალეთ და ზუსტად ვიდეოს აღწერაში არის მოცემული ჩემი მული, ეგეთი მული აქვს ყველა გლოვერს და ყველა გლოვერს შეუძლია მოიწვიოს ხალი კურიერი და თითოეულ ასეთ შემთხვევაზე ბონუს ღებულობს ორივე მხარე, ვინც მოიწვია ისიც და ვინც მოიწვიეს ისიც. კიდევ ერთხელ გამიმეორებ, ეს არ არის არც გლოვოს რეკლამა და არც ამ რეფერალური მულით და ამ ბონუსებით არ ვაპირებ გამდიდრებას, უფრო მეტიც ვიცი რომ ბევრს შესაძლოა ჩემზე გასაგებით მეტად გჭირდებათ ეს ნახა, შესაბამისად შეგიძლიათ ერთმანეთი მოიწვიოთ და თქვენთანვე იხეიროთ ამ ბონუსებით. ეს მული ჩათვალეთ, რომ არის უბრალოდ საჩვენებლად, თუმცა თუ ვიღაცას მაინც და მაინც აქედან უნდა დარეგისტრირება, ნება თქვენია, მული კი ვიდეოს აღწერაში. ახლა კი წავიდეთ და ნახოთ რამდენი შონაა შესაძლებელი ერთ დღეში გლოვოს კურიერად მუშაობით. წავედით. აბარაშვებით. მაჩაურა. ანუ ერთხელ ვცადე მე მოტოცი და დამაწყდა ნერვები და ამიტომ ირჩევნია რომ შენ გამოყვე რა. სადღაც წავედი, ანუ უცხო პლანეტაზე ვგრძნობ თავს. რა ხდება? ამზადდება ჯერ? ესა მოვედი დავაჭირე უკვე და როცა მოვწერე. აა, ოკეი, ოკეი. ვინ ჭამს შაურმას დილის 11 საათს? ხილად ვიარო რა, თავები არ დავიფოთოთ. დავედით თავისუფლების მოედნისკენ. პირველი შეკვეთა იქით არის. ჯერჯერობით კარგად ვართ. აუ ძალიან სამყარელი იაპონურია უეჭველი. დავდგეთ. No chance. აუ ჯაჭირა და წავიდა. ანუ ერთი ეტევა და მეორესთვის უკვე აღარ ჩება ხოლმე ადგილი და მაგარი თამამინძღოლი. მობილი დაპირე მხარეს. თქვენ ქონდათ მიხვეული შალვადადიანის ქუჩა. შალვადადიანის ქუჩა არის თავისუფლების მოედანზე. No way! ცოტნედადიანი ნაძალადევის ცოტნედადიანი, ხო? და ეხა ეს შეკვეთა ჩაგეთვლება? მარა თვითონ ადამიანი ვერ მიიღებს თავის შაურმას. ვერ მიიღებს, ხო, მიწევდა რა, ან ძალიან მალე მოვედია. ხო. რამდენად ხშირია ხოლმე ესეთ შემთხვევები? ორი სახელობის ქუჩა რა ხო მაგის არის აი ეს ქუჩა აი განშლავა ტექნიკა ხო ჩადა სულ ახლა სავტექნიკიდან უკვე ხო და რამდენი აი თქვა 10-დან რამდენი შეკვეთავარდება ესეთი როს სხვაგან მიხვედი და სხვაგან და ოფი არა ხო და საპორტს წერ ხო გამარჯობა ხარული თითოეულს რა ვქნა გამარჯობა გთხოვთ იქნებ მალე მოაგვაროთ ა ეს როგორც ჩანს ცოტა ხო ანუ მალე არ დასწეს ხო დავაზუსტებ რომ დაგიმატოთ პინი ჩააბარებთ. პინის დამატება რა არის? დაემატება ის საბაზური, რასაც აქედან იქ გავა. აა, გასაგებია, შენ აგინას გავორდება იქიდან აქამდე მოსვლას და აქედან იქამდე წასვლას. ოკეი. და დამატება დიახ ჩავაბარებ, დამიმატეთ. კარგი, მოხმარებელთანაც დავაზუსტებ და დაგიმატეთ პინი. ხო, ოკეი. ზანშორი თუ ასე შეგვიძლია რომ უარი თქვა. ხო, ну ამ გონი ზანშორი არ არის. დაძალოთ, არა, პრინციპში ცოტათ საკმაოდ შორიც არის. შენ ამდენი ხანია რაც მუშაობ? 4 წელია? ვაუ. ანუ გამოსtildeება საკმარისი გაქრო რაღაცები გითხრა. აი ხა 2023 წლის ზაფხულის რეალობა როგორი არის რა? ანუ თავარი კითხვა რასაც პასუხი უნდა გავცეთ არის რომ საერთოდ ღირს ამის კეთება? ანუ დღეს დღეობით ღირს ამის კეთება? როარ გინდა ეს აი ახლავიდა რა ჩინა ფრენჩაიზი არც მევა შორის ეს იმიტომ რომ აი სადაც არ უნდა წახვიდე აი მართლა რა ადამიანური გრაფიკი და სულ ფორმაში ხარ. ანუ უბრალოდ აქ არის ერთადერთი შო, ანუ მეტი რისკია. ნუ რისკი საკაიფოდ მეტი გაქვს ხო? თან ახლა რო გიყურებდი როგორც დადი ხარ, რისკი ნამდვილად არის. ანუ მეტი რისკი გაქვს, იმიტომ რომ გამომუშავებ და ხარ რაღაც, შეიძლება უფრო ჩხარა მიიტანა. აჰა. მე მაგარი ხოლობი და რა ძირითა და რა ვიცი ტელეფონში არის, აი წეგანაც რამდენს მიყურეთ ტელეფონში. ძალიან ბევრია ხო. ძალიან ბევრია ტელეფონში კი. დაგვიმატეს პინი, ეს ნიშნავს, რომ ანას გაურდება იქიდან აქამდე მოსვლას და ახლა აქედან კლიენტთან მისვლას. წავედით ნაძალადევისკენ დადიანზე, არასწორად მოვედით მეორე დადიანზე, უფრო სწორად მოხარებულს კონდა მიწებული არასწორად და დანს ხარტი და ყოჩაღი უნდა იყოთ, არა? თუ ცოტა ესეთი ჩამოძინებული chill ტიპი ხარ, აი ყველა ვარიანტში რაღაც მომენტში დაგარტყავს თავში ის, რომ ანუ რა, სად გავდივარ. მე მგონია, რომ ბუნებრივად რაღაცნაირად შენი ხასიათის ნაწილი უნდა იყოს ეს, რომ აი ესეთ ტემპში და ასეთი დატვირთვით მოძრაობა და ფიქრი და გადაადგილებაც და ყველაფერი შეგიძლია რა, იმიტომ რომ უბრალოდ აზრს დაკარგავს. მართლა ეს არის თან ლაპარაკი და თან გადაღება. არც მე არ გავდივარ. არც მე არ გავდივარ.
თან მუსიკას მე და თან რაღაცებს ლაპარაკობ რა. ხო, ну, ძალიან დრასაც წერს აქ არის ჩვენი. გასაგებია, შეგიძლიათ წინადღეების ნამუშევარი მაჩვენო? წინადღეების ნამუშევარი. საერთოდ ნუ არა. ცხრამეტის ნამუშევარი არის 197, აქ 172. აქ 172 რაღაცები. ოკეი. Ну, სადღაც დაახლოებით 150 ლარის ირგვლივ მერყეობს, ხო, საშუალო რო აიღო. ხო, მაგრამ ანუ აქ უფრო მეტი, ახლა 200, 230. ხო, ხო, ხო. ოკეი, აი დღევანდელი ნახოთ რა გამოვა რა. აი გაჩნია რა როგორი ბონუსებია ჩართული, 6 და 7-იანი, 2 და 0-იანი. ეს 1 და 7-იანი და 2 და 0-იანი ნიშნავს, ანუ უბრალოდ რაღაც ბონუსებია. ეგენი მაინტერესებს ძალიან. ხო არის. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ აყურებელს საინტერესოა. ხო. ეს 1 და 40, ანუ ცაბაზის ვარი 2 ლარი, 5 კილომეტრამდე 1 კილომეტრი სანაცხოვრებელი 35 და 5 კილომეტრის მერე 55 ცენტი და მერე ყველაფერი ემატება ერთმანეთს, მოლოდინს რომ ემატება და მრავლდება ამაზე. ანუ აქ რაც რომ მაგალი წერია, უფრო მეტი ტარიფია. ანუ შენ ტარიფი რაც გაქვს, ის გიმრავლდება, რაც კოეფიციენტი კი წერია მანდ მაგაზე. ანუ ეხლა აქ რო ვიცით, ეს უკვე ჩართული არის და ელოდება, როდის შემოა შეკვეთა, ხო? აბა ბევრს დაგაინტერესებს, რატო აკრია ფიურიგანის ლოგო ჩემს დეშბორდზე? იმიტომ რომ რა თქმა უნდა ისევ არ მუშაობს ამ თვლელი, რის გამოც აჩვენებს ნოლს და მილიონმა ადამიანმა ისევ უნდა დაწეროს კომენტარებში, რომ რატო აწერია ნულიო და ხო, აბა ნახოთ სად მისცა შეკვეთა. მოვედით ქარვასლაში, აქედან უნდა ავიღოთ რაღაც და წავიღოთ აქვე ზევით. ჭიტა? ა სათამაშოების მაღაზია. ჭიტა. ანუ ვეღურად ცოტა დახმარება ადამიანებისგანაც და ესე რა, რაღაცა გამოდის. გამარჯობა. შეგიძლია ანუ ოფიციალურად მინდობილები შეგიძლია მიცემა? არის უცნობი, რომ ერთხელ მოვა რომ ჩემი გოგოს აპლიკაცია განკარგოს 30 კილო. რატო არ უნდა მოგინდეს, რომ ბარემ შენ თვითონვე დარეგისტრირდი და მაგას ვერ ხვდები? ანუ შეიძლება რომ ვერაკეთებ რაღაც აპლიკაციები? მაგალითად რომელს? მცირე მეწარმე ან ბანკის ან დარიშავდა, მაგრამ ბანკის ან დარიშავს შეგიძლია სხვა ნუჩი და მანდაც შეგიძლია რომ ის იყოს რა. ასე ასათი ეწერება დეშბორდზე, მაგრამ GPS-ით გავზომე და 100-ზე მეტით არ მიდის რეალურად. ეს 80. ძალიან შორს ყველაფრისგან. ის ზღვაზე ავდივარ, გონი აქედან ნეუნება. აქ გონი პირველად ვარ საერთოდ. აი ესეთი თავგადასავლებით და უცნაური ადგილებით სავსე ყოველდღიურობა. ინარა ინალამ ფისო გადავჭყლიდეთ, იცი? არა, პირი გიფურებდი. ხილათ ავტობუსმა არ გადა. დავიწყეთ დაახლოებით 12-ის წუთებზე, ხო? 11-ზე ოდნავ უფრო გვიან დავიწყეთ. ჯერ 1 საათი არ არის გასული. 14:60-ს ნამუშევარი. 15 ლარამდე გვაქვს დაგროვილი. წავედით, გავაგრძელოთ და შემდეგ ჩეკინზეც რა თქმა უნდა შემოგიერთებით, იმიტომ რომ ეს ვიდეო ვერ იქნება 10 საათიანი, ამიტომ უნდა გადაპერიოდულად შევწყვიტოთ ხოლმე გადაღება. წავედით. ეიქა. ოშ ზაფიკი როგორ არის? შეკვეთა შემოგივიდა ახლა. შეკვეთა შემომივიდა, წავალ ორ წუთში აგრომარკეტი მაგ კარგად ცივდება. სადაა? აქვე ბურძგლას ქუჩაზე. თავისუფალი გრაფიკა განუ, აი თუ გინდა დღეში 9:30 საათი იმუშავებ, თუ გინდა 1 საათი იმუშავებ, 5 საათი იმუშავებ. რეალურად ვერ იმუშავებ, ეს 1 საათი და ვერ 9:30. რატო? აიღებ უნდა, აიღებ. ნუ გამომივიდა ხო? ну ეგ ხო, მაგრამ ეხა ზოგს მაგალითად ანუ აწყობს რომ ანუ რაღაც ბონუსებს რო ხურავენ, აი საბონუსო სისტემა ხო გვაქვს მაგალითად, აი ბონუსების გარდა კიდე რაშ ბონუსები. ანუ რაშ ბონუსებია ჯერ ყოველ საათზე, ანუ მაგას თავი გავანებოთ, ანუ წეღანაც ვილაპარაკე მე მგონი ეგ რაშ ბონუსებზე. ანუ საბაზისოს რო ემატება მეთქი ეგ თავიდან თქვი რა. ანუ ახე აი 18 შეკვეთა 19 ლარი 36 და ანუ ადამიანს შეუძლია რომ მაგალითად აი 36-მე შეკვეთაზე აქ რა, მისი მიზანი არის 36 და ანუ ესე გამოვიდეს. დღეში არა, ანუ ჯამში რა. ხო ანუ კონკრეტულად არის რამდენიმე დღე მოცემული რა. ეხლა მაგალითად მე მაქვს აი ჩახურული ძირითადად, აი ეხლა მაგალითად ეს 82-იანი ჩახურე. აი 82 ლარი დამემატა დამატებით. და ანუ ესე რავი, ანუ ძანის არა და ანუ ყველაზე მთავარი არის ეგ რომ ანუ ეს შენი თავის უფროსი ხარ შენ თვითონ. ანუ არავინ არ ყავს უფროსი და ანუ ის მომენტი არ გაქვს რომ აი დილის 9-ზე უეჭველი სამსახურში უნდა ვიყო რა. აიქა დავიწყებ დღეს 11-ზე? Yes. ხო, ანუ 9-ზე დაზე არ უნდა იყო და ანუ ამ ჩელენჯების გარდა კიდე ანუ ძალიან კაია ის რომ აი ყოველდღიურადაც შეიძლება რომ ქეში მოგცეს რა, ანუ აი ქეშ ბალანსი არის მომხარებელი რო გაძლევს ნახტ ფულს და მომხარებელი რასაც ქეშს უხდის კურიერს ფულს. ოღონდ ეს ანუ არ არის ასე ვთქვათ კურიერის ან კომპანიის თანხა და შესაბამისად ანუ არ უნდა დახარჯოს კურიერმა, მაგრამ თუ ეს ქეშ ბალანსი 50 ლარზე მეტია ხოლმე, ღამის 2 საათზე აი დღეს
რომ მუშაობა 12-ზე მოურჩევი, ღამის 2 საათზე მომცემს რა, რაღაც ნაწილ ჩემი ნამუშევარს ეს cash-ს. დანარჩენს მე ნუ შემდეგ კვირაში ჩამირიცხავს რა. პერიოდულად თვეში ერთხელ ანაზღაურების გარდაც მაქედან იმწამს რაღაცები გეძლევა? კი, თვეში ერთხელ არა. Ჩვენთან ყოველ კვირა არის. ეხა ამ კვირაში ორ შაბათთან კვირა ღამის 12 საათამდე, რასაც ვიმუშავებთ, მომდევნო კვირაში ჩაგვერიცხება 5 შაბათსა პარასკევს. ანუ გაჩა რომელ საბანკო ანგარიში. მაგის გარდა ეს ქეშის ბალანსი რაც არის, მაგედან რაღაც ნაწილ-ნაწილად გეძლევა ხო? კი, ნაწილ-ნაწილად გეძლევა და დარჩენილი უკვე ჩაგერიცხება და კიდე აი ძალიან მაგარი რაღაცა, ეხა მაგალითად მე მგონი ხვალ სრულდება საზაფხულო გათამაშება, ანუ რაღაც გათამაშებები ირთვება ხოლმე სეზონურად რა და ეხა მაგალითად თამაშდება 3 iPhone 14, 3 AirPods, 3 JBL და 3 ეფლოჩი და ანუ შესაბამისად რავი ანუ მაგ გათამაშებაშიც ყოველ შეუძლო რომ მონაწილეობა მიიღოს რა. მე აზრით შემშილით მოკდა ის ის ბოლოშეკეთა. არა, წავედით, სო. რა თქმა უნდა წავედით, რამდენ ხვაბარაკებს. სო. და დაიღალე აქამდე? ა? დაიღალე? დაზე. ზოგადად ანუ. სულადავ ძვარ. საშინლად დადიხარ. არა, ხუმრობ, ანუ რა გაგებითაც მე გულისხმობ რა. ავარი არ მოგსვლია ჯერ აქამდე, ბევრჯერ, არც ერთხელ. 13-დან ვზივარ. ხო. ძალიან ყოჩაღი ხარ. შორენას გონი ენერგიის მოზღვავება ჭირცხოვრებისეული. რაღაცა ჰიპერენერგიული არის და ნება გვასწავლოს რა, ნაირად ხდება მაგ ენერგეტიკის შენარჩუნება. არ ჩავკეტავთ. სად არის აგრო მარკეტი? აა, ოკეი. მე ავოკადოები ჭყლეტვა დავიწყე და ცოტა დავიკარგე. ჩემი აზრი ჩენ ენერგეტიკის მოზღვავება გჭირს. აა, ოკეი. ეს ორი პარკია. როგორ ჩაიდება? მომეწამოება. Strong independent woman. ეგ არ ჩაეტევა მაკუჩი. დიდდება თან. აა, ვიცი რა დიდდება, მიჭირავს. მედი შენ მოიხსენი. ანუ ეხა ველოსიპედით რა იყოს, ვიღაც ამას როგორ წაიღებს ამ სიმძიმეს ველოსიპედით? ნებისმიერი ტრანსპორტის შეუძლიათ მუშაობა, ანუ ველოსიპედით, მოპედით, მანქანით და ფეხით. ხო და აი ფეხით ნახე. უბრალოდ ანუ ველოსიპედით რო იყოს ამ სიმძიმეს შეკვეთას, ან არ წაიღებს და მიწერს საფო. ხო. ან არა და გააყოფინეს და ნახევარს წაიღებს რა. აა, ოკეი, და ნახევარიანდობა მოხმარებელს? ანა არა, ნახევარს ნიუტონს ერთი კური, ნახევარს მეორე, ანუ ყოფენ. აუ, კიდე ვიღაცები მუშაობენ იმით, ცალბორბალათი თუ რაღაც უცნაური ნივთი რო არის, იცი? 20 აკლია 4-ს, ჯერჯერობით ყველაფერი რიგზეა. 60 ლარი გვაქვს დაგროვილი. აა, 11 საათიდან დავიწყეთ, ვინც აქედან უყურებთ ამ ვიდეოს და ახლა მივიდივართ მარჯანიშვილზე ცაგარელიდან რომ მივიტანოთ. მე ერთბაშად რო დავჯდები ალბათ ძალიან შემაწუხებს დაგმილობა, მაგრამ ახლა ასე თუ ისე მაინც მიჭირავს თავი ნორმალურად. შორენა რკინის აღმოჩნდა. ნამე კურიოზს ხო ვერ გაიხსენებ. არა, ხუმრობ რა თქმა. ან კურიოზია? ხუმრობ. თელი დღეს. ა მართლა იხსენებ კურიოზს? არა, თელი დღეს კურიოზია. რატო? აი ხა დღეს როებს დაგვიმართა ხო? დღეს როებს და კიდე მანქანები და რო იყურებიან გოგორო ხარ აი ეს. ხო. მართლა? ყველა მანქანა რო შეგიყურებენ გოგო თანო. ხელებზე ელიავაზაგარი როგორ არ გემართება? უკვე ზაგარი მართა? მაინც არ გეტყობა, არ გიშავდება ძალიან. ან უმეტესად ცუდა. ანი სტატუსნაირად დამთავრდა. ხო. რამდენ საათს მუშაობ დაახლოებით დღეში? შენ შენი ტემპით რამდენ საათს მუშაობ დაახლოებით? მარტოა? ხო. ძალიან ცხელა რა. ძალიან ხა დამწვა. ჯარიმები რამდენად ხშირი არის ხოლმე ისე მუშაობისას? აუ, აქვს აქცია, აი აქედა რო გაქვს სუსუპიტაბი. მარცხნივ ახლა არ შეიძლება მალაკების ხეთისკენ. ხო, ხო, ხო. მან და მან მომივიდა ყველა ფერზე, ყველა ტრანსპორტზე. აჰა. გოგია რო დავუყა უკვე ზონდა. ოკეი. ზევით რა. ახლა ვართ, რომელი საათი არის? 4 არის ზუსტად და რამდენზე ვართ? 66. 66 ლარი. ოკეი. წავედი შემდეგ ჩეკპოინტამდე. და კიდე ერთი ჩეკპოინტი. როგორ ხარ? არ დაიღალე? აი, რეების გვაქვს გავლილი ეგენივა ჩვენად და რამდენზე ვართ ახლა? 40
Ce s-a dat cu metii lari, da, e sari și cu tebi, rad gawak, tet. Ok. Tipi arguak. Tipi vapsi arari, noli? No. Ai, come on, mesul tău e pol, me tipe, s-o ca uiza. Aramin, rogor arda tău. Arguak, arcerti gawak, mă vrei să poți arguak? E ca ia, ca ucmă vrei să poți arguak. E drăz, ca arga ucmă vrei să poți arguak. E drăz, ca arga ucmă vrei să poți Eșar țuani șe poate virați șe văsuri, șanul obașii, șe se nevam cu nădire, hai să văd gal. Anu magdros prosta tișau. Șe cu zero an sati am văd că anu ar vii mușau complet văd magdros. Da, ești șe cu taro ar șe mogiu ar ames ar ar tulips anu ames ar gaclips bonus an nagatas. Anu bonus ar așa bonus așa izva este ești șe cu taro anu urșe cu taro nagatas cu mușe. Eșar an მე შემიძაკი და ჩემი მეგობარი მოვიწვა, ვისაც კურიერობა უნდა და ბონუსები ირიცხება. Ანუ ეხლა არის ისეთი ბონუს ჩართული, რომ ანუ ერთ თვეში თუ შევასრულებთ 120 შეკვეთას, დაგვერიცხება 350 ლარი მე და 100 ლარი ჩემ მეგობარს. Ანუ ეხლა არის ეგეთი ჩართული, ანუ სხვადასხვანაირი გამოწვევები ირთვება რა. კი არის, პროფაილი და რო გადახო, მოიწვე და გამოიმუშავე აწერია და ლინკი არის სპეციალურად, ანუ კოდი არა, რეფერალის რო, ანუ მიხვალ და მაგალითად მომიწვია შორენა მიტყვით. Ან ნებისმიერმა რა. Au, ძალიან ბევრი. Anu, zogma შეიძლება ვერ შეასრულოს, zogma შეასრულოს, ეს რა ვიხარ, როგორც თვითონ უნდა თქვა. Შეკვეთები ერთ თვეში 120 შეკვეთა. Ანუ დარეგისტრირდე და ფული აიღო და მერე აბა ნახვამდის, მაგისთვის იმარ მართლა უნდა იმუშაოს ეს. Კი, მართლა უნდა შეასრულოს, აბა ეგრე მოვიწოდი. Ყველა მეთქი მე ხوار მომიწოდი მეთქი და მერე ხოლმე იმუშაო. უნდა იმუშაო. Magram, anu realurat, ravi, anu ese ro imusha, da hobit, ai maximum ert kvirashi datoveb, ra. Nu, ravi, sheizleba ragaz es ert kvira itsavos, mere ert kvira savides, sadme mere chamovides. Anu rogorc undat, ra. Raodenoba gvak 2 4 6 8 10 137 lari. 23 shekveta 137 lari. Tsavet. Ara, 22 შეკვეთა 137 და მე რა დანარჩენი რა. აი ეს თანხალაც ახლა მოგროვდა ამ 22 შეკვეთით არის აი დილით 11 საათიდან მოყოლებული ნონსტოპ გაუჩერებელი ერთი პატარა შესვენების გარდა აი გაუჩერებელი ზედიზედ გადამული შეკვეთების აღება მიტანით. გზასაც ვეღარ უყურებ ისე ყურადღებით. Ანუ საკმაოდ შრომატევადია, მაგრამ ე უკვე თქვენ გადაწყვიტეთ თქვათ რამდენად უღირს ვინმეს თუ არ უღირს. Ანუ ეს არის ადემონსტრაციო ვიდეო და ეს არ არის პრომო რაიმესი ან ვინმესი. აქედან გამომდინარე ემსახურება მხოლოდ იმას, რომ სწორი ინფორმაცია და ზუსტი ინფორმაცია მოიტანოს თქვენამდე. ეხლა ცოტა აგრილდა დღის განმავლობაში შუა დღეს ისე დაცხარო. Აი მე რომ მუშაობდე ძალიან სერიოზულად ვიფიქრებდი, რომ შუა დღის პერიოდში დამესვენა ხოლმე, მაგრამ ყველაზე აქტიური ზუსტად შუა დღე არის, ლანჩის პერიოდია და ოფისებიდანაც უკვე თავენ ადამიანები საკვებს. Ай, რაღაცნაირად როგორ უნდა დაალაგო ისე რომ მინიმალური ენერგია დახარჯო და მაქსიმალური შედეგი მიიღო ფინანსური, აი მაგას კარგად ვერ ვიაზრებ. ამ მუშაობა ალბათ ჯობია, იმიტომ რომ გზები თავისუფალი იქნება, თუმცა შეკვეთების რაოდენობაც გონია, რომ ამე ალბათ უფრო ნაკლებია. ალმატურა შეუკვეთეს? აუ, ალამაზი განათება, იცი რა კარგად გამოჩნდება ვიდეოში. Ah, vedi, țagamos fizicultura gvelodeba țin. Chemna eri X1. Au ralamazia ța. Liftebi sho argeshinia. Ara, mamas tot au. Oașe nalbat magistrisat zatkha. Yes. Rasskazy o zhivotnykh. Ah, mi ukhti rats khteba. Ara ver mi ukhti gatqvev. Ara, ara, mi ukhti, anu es ari sadarbazosavi. Am sadarbazoshi kide sadarbazoa da es ari magis kari ra. Ორივე აქვს გასაღები, აქეთა ბინასაც და იქეთა ბინასაც და ამით. ანუ, საერთოდ რამე რომ მოიპარა. ხო. იმიტომ რომ მე ძალიან მინდა ახლა ციგნების მოპარვა და მაგისგან იცავენ. ამან გადამარჩინა დღეს. არა, ამე სტაჟიორი ვარ. Ანუ ამბობ რომ შენ 1 საათი უნდა დაისვენო და მე კიდე გააგრძელო 9-დან. კი არა, 10-დან. და რომელ საათამდე დაახლოებით? 12. და 12-ის მერე სახში მიხვიდე, დაიძინო და ხვალდილით ისე 11-დან დაიწყო. Როდის ცხოვრობ? ეს მიგვაქვს? ვაკაშე, ვარა кай არა ცოტა აგრილდა. კვირაში რომელიმე დღე არ გაქხოლმე, რომელსაც დასასვენებლად იღებ? აი ძალიან დაკარგია, რა შეხოვა იცი.
Ai zdrăbi roi cu atlariani de ragaziani. E gen da suene bari, go. Ai bonus la fura. Ai bani cu ciao cu los, cu azi 8 mozauri, ai rome, bate, bate, ce ai fale, nu, n-a fost oare de vestea mușcăvare, iar este mai tot auzmene. Am luat că ți-ar putea nu știu, vii să ne vii de rofa. De unde te-ai gan, privilegiul, și ai întors prost și ai înfar. Am mușcăvare, iar cam de ani, ciao cu los, nu, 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 Ati țeli. Ati țeli. Ati țeli vi mușave. Ati țeli vi mușave. Anu, ehla... Ara, ara, anu, eget... Scrida nexam, de sam sa curși, da? Ho, da, uite, me vezi. Ho, vers me vezi, uite, am computer tam și domas, anu, arșe mi zli, ara, e greu, ghiș de vi. Dinamo, stane, au, e greu, e stagli saci me li, da? Vapșe, schodan, am o vedit. Au, rachte, bă. Ai, rachte, bă, da, ich. Stagli, bia, gheki de bia, home. Ce vedeți? Adică cu ars. Da, da. Ha? Turelia. Telia Amsterdami, Turelia. Mara e tira ca ea. Concentrația da megala zana, ai fizicura de gătit de aglilia, ori e tira da megala, ai hovăl țam sroc olga nu da ihur, ora. Tan șezi de bamele, la gazdroi smere, bezrdeba. Da, vegaru cure, bra. Adlaba, cu elas vin ce ai morcit acande. Hraga, ta zusta, doci ormozdat hrame tiar. Da, uite că tert medze. Tot metode, da, uite că ormozdat cu tuti și ai suene, nu ești atigam acolo. Da, tert medze, da, uite. Ozda sami. Ozda, otri. Sașa luari. Anu, roalari ane bi, otri de ragați ane bi, abori. Oana, hei, satlari ane ragați. E zoriari. A, ok. Texmetiani, wow! Ești romeli, e cu texmetiani? Au, ai zbeuria nevidian, mă întors. Am Ozda otri șecueta. Nu am ușe oarici crasati. Nu am ușe oarici crasati, da, am ușe oarici crasati, da, am ușe oarici crasati, da, otrhmăt. Ai zangam, micul, da, trebuie să rătă, e kilometri gauia, da, da, hobby, talbat, da, ui, randeni. Trebuie să 70 kilometri viaret. Ai rasmela paragevița, am beuria. Anu, gamotis, ro satvavi sari makedan daakhlobit 15 lari. Da, nu tsvetaro aigo dgeshi daakhlobit, tvkat egets 1-15 lari ra. Ara kho, mara mere 10000 ze kamari da imisi burtulebis shetsula mogitsevs sharikebis. Kho, nu 300 lari tvesh. Kho. Mara itsi rari tu mains unda da registrideb, aram vigatsas ipovi glovers da im bonus chaitvli ara. Egets aris ki. Anu მაგრამ შეძლო მე იმპონაში დღეები გაიწოვა და ვიღაცა ძალიან ეჩქარეო. და გაიწოვა. ძალიან დიდი მადლობა მე მოვკვდი თქვენ იმედია ჩემზე მეტი წადაღალე. Შენ აუ შენ კიდე აპირებ გაგრძელებას აუ ნორმალური არ ხარ ნამდვილად. მართლა რა ქიმიურ დანამატებს ღებულობ ამ ყველაფრისთვის თუ ეს ბუნებრივია. თალხინოს. არ მოიწყინოთ შეხვდებით A, modi, șenda, daclepe. Ar mai să-mi zăriți am gelera. Mă super schimb, are spirul cartului matologia, drez gaciunet, real, ura, dram denis gamu mușa, vași, zlebeli, clasat, zgan malo, bași, tbilisi. Te-au tăbit zalian, mai ales șenda episod, ce trebuie?